დავიწყოთ? გამარჯობათ, ჩემო ძვირფასო რადიო მსმენელებო, აი დღეს პარასკევია, 4 საათი და რა თქმა უნდა, გეპატიჟებით ჩემ გადაცემაში 50+, რომელიც არის თავის მოვლაზე, სილამაზეზე და ყველაფერ საუკეთესოზე და აუცილებლად უნდა გვისმინოთ რადიოს სივრცის სიხშირეზე 98.5 და კახეთში 102.3. ასევე თვალყური უნდა გვადევნოთ ჩვენ Facebook და YouTube არხებზე. დღეს ჩემ გადაცემაში მინდა წარმოგიდგინოთ ერთი საოცარი და საუკეთესო კომპანია More Beauty, ანუ მეტი სილამაზე, ესე რომ ვთქვათ ქართულად, რომელიც აგერ უკვე 8 წელია გვანებივრებს თავისი საუკეთესო თანამედროვე ტექნოლოგიებითა და ინოვაციური მიდგომებით გაჯერებული პროდუქციით. და საოცრად მრავალფეროვანი პროდუქციით, რომელიც შეგვიძლია სახლიდან გაუსვლელად შევიძინოთ More Beauty.gz-ზე. აქვთ საუკეთესო სახის მოვლის, თმის მოვლის, სხეულის მოვლის პროდუქციები და ასევე თავის მოვლის ელექტრონული აპარატები. და რაც მთავარია, ამ პროდუქციას, როდესაც შევიძენთ, ქალბატონებმა შეგვიძლია სახლის პირობებში ისე პროფესიონალურად მოვუაროთ თავს, რომ თითქოს ყოფილვართ სალონში, ანუ აღარ წავიდეთ სალონში პროცედურებზე. და აი ესეთი საუკეთესო კომპანიას წარმოგიდგენთ დღეს და ჩემთან სტუმრად არის ამ კომპანიის თანადამფუძნებელი და დირექტორი, საოცრად ლამაზი ქალბატონი მარიამ ვაზაგაშვილი, რომელიც დღეს მოგვიყვება თავის საუკეთესო პროდუქციის შესახებ, რომელიც შემოაქვთ ევროპიდან და ამერიკის შეერთებული შტატებიდან და გადის ყველანაირ ტესტირებას და კვლევას, რომ იყოს ჩვენთვის უსაფრთხო. და აი დღეს მარიამი მოგვიყვება თუ რა პროდუქციებით მოვიდა ჩვენთან და რა ნოუ-ჰაუებია. გამარჯობა, მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის და ასეთი წარდგენისთვის. მიხარია, რომ დღეს აქ ვარ და მზად ვარ გაგაცნოთ ჩვენი პროდუქტები, ახალი პროდუქტები, ყველაზე გაყიდვადი პროდუქტები და ასევე, როგორც იცით, ძალიან დიდი ასორტიმენტი გვაქვს, თუმცა დღეს ავარჩიეთ ისეთი თავის მოვლის საშუალებები, რომელიც განსაკუთრებით აქტუალურია ზაფხულის შემდეგ. იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, გოგოები უმრავლესობა და ყველა თითქმის ვიქნებოდით და ძალიან დიდ დროს გავატარებდით ზღვაზე, აუზებზე, მზის ქვეშ და ასეთ დროს, რა თქმა უნდა, როგორც ჩვენს კანს, ასევე ჩვენს თმას სჭირდება განსაკუთრებული და სპეციფიური მოვლა და აღდგენა. ალბათ ყველაზე განსაკუთრებული არის ჩვენი თმის მოვლის ხაზი. რომელიც არის პროფესიონალური, ვთქვათ, ხო? კი, ეს არის იტალიური პროფესიონალური ხაზი, კი, ჩვენს ბრენდის ქვეშ წარმოდგენილი არის ორი ხაზი. ერთი არის ფურა, რომლითაც გვიცნობს არის ჩვენი მომხმარებლების 90% და ეს არის ჩვენი ყველაზე გაყიდვადი ხაზი და გვაქვს ასევე მეორე პრემიუმ ხაზი, რომელიც არის ნაისის ხაზი და ის არის შექმნილი სპეციალურად მათთვის, ვისაც მუდმივად ეჩქარება, იმიტომ რომ თვითონ ამ ბრენდის იდეა მდგომარეობს იმაში New York City Experience, ვინც ცხოვრობს ნიუ-იორკში, ამ ქაოტურ რეჟიმში მუდმივად გადარბენაზეა, მუშაობს, ეჩქარება და არ შეუძლია არამც თუ სალონში ვიზიდი, არამედ სახლშიც მრავალსაფეხურიანი თავის მოვლის რუტინები. შესაბამისად, პროდუქტები, რომლებსაც ნაისი აერთიანებს, არის 5 ერთში, 10 ერთში და ისეთი პროდუქტები, რომლებიც შედეგს გვაძლევენ უსწრაფესად და რაც მთავარია პროფესიონალურად. თითქოს სალონში ვიყავით, როგორც აღნიშნეთ. და რაც მთავარია, ეს საოცარი პროდუქტები არის ბიუჯეტური და ხელმისაწვდომი და თქვენ გაქვთ ძალიან ბევრი ფასდაკლებები ხოლმე, მე როგორც ვიცი. კი ბატონო, კი, რა თქმა უნდა, ფურა არის ყოველთვის ხელმისაწვდომი და ბიუჯეტური ხაზი. ჩვენ მაქსიმალურად გავითვალისწინეთ ქართული ბაზარი და მათი მოთხოვნები, მომხმარებლის მოთხოვნები, როდესაც დავადგინეთ ფასები და შეიძლება ითქვას, რომ 8 წელი ფაქტობრივად ფასი არ შეცვლა ჩვენს პროდუქტებზე. ძალიან ვცდილობთ, რომ შევინარჩუნოთ და რაღაც არ იყოს ცვალებადი. ასევე ხშირად ვთავაზობთ ხოლმე ფასდაკლებებს, რომ ყველასთვის ხელმისაწვდომი იყოს, ყველამ გამოცადოს, დარწმუნდეს მის შედეგში და ძალიან ბევრი ერთგული მომხმარებელი იყოს, რომელიც ესე უღალატოდ ირჩევს ფურას და ნაისს. და კიდევ აი სტუდიაში შემოსვლამდე ვლაპარაკობდით, გაქვთ ეს თმის ბოტოქსი. კი, აი თმის ბოტოქსი, ჩვენი ყველაზე გაყიდვადი. კი, აი ცოტა რამ ამის შესახებაც რო ვთქვათ. კი ბატონო, თმის ბოტოქსი არის ნაისის ხაზიდან, ესეც არის იტალიური პრემიუმ ხაზის ბრენდი და არის მათთვის, ვისაც თმა აქვს დაზიანებული, გამომშრალი. ყველაზე მეტად რაც მოსწონთ ამ პროდუქტის მომხმარებლებს არის ის, რომ პირველივე ჯერზე აქვს საოცარი შედეგი. აი მართლა რომ ვერ იცნობ შენს თმას და იმდენად სალონური და პროფესიონალური შედეგი აქვს, რომ არ ვიცი, აი წარმოუდგენელი შემიძლია თვალს რომ ვერ დაუჯერებ, მთელი დღე მერე რაღაცნაირად გინდა რომ თმაზე ითამაშო, შეეხო და გაკეთებული გაქვთ თქვენც მარიამ ეს თმის ბოტოქსი. კი, მე ჩემი თმის ჩემი თმა მან გამოიყურება თქვენი თმა, მიუხედავად იმისა, რომ ქერათ არის. ქერათმა ზოგადად ყველაზე პრობლემურია და ჩვენ გვაქვს ქერათმის მოვლის ცალკე ხაზიც, მათთვის ვინც ქერად იღებავს, იმიტომ რომ ვიცით რამდენ საფეხურიან მოვლას საჭიროებს და ბოტოქსი არის ნომერ პირველი პროდუქტი ასეთ დროს, არა მარტო ქერათმაზე, არამედ შეღებილ თმაზე, იმიტომ რომ შეღებილი თმა ზიანდება განსაკუთრებულად და ეს პროდუქტი გვეხმარება, რომ მიეცეს თმას სიცოცხლე, ელასტიურობა, ბზინვარება, აღდგენს და მიიღოს თმამ საჭირო ვიტამინები. და ამას აკეთებს უსწრაფესად და ძალიან ეფექტურად. ეხლა რა ცოტა რამ უნდა მოვუყვეთ ჩვენ მსმენელს თქვენი ელექტროაპარატურის შესახებ. აი პირველი მოდი დავიწყოთ აი ამ ეპილატორი, ესე ვთქვათ, ხო? კი. ხო. ეს არის Touch Beauty-ის ეპილაციის აპარატი, რომლითაც გვიცნობენ ალბათ ჩვენი მომხმარებლების უმრავლესი ნაწილი. ყველაზე გაყიდვადი პროდუქტი არის More Beauty-ში და ალბათ ყველაზე მეტი დადებითი შეფასება სწორედ ამ პროდუქტზე მოდის. ხო, რა თქმა უნდა, ხაზი გავუსვათ, რომ ეს არ არის ეპილატორის ტიპის, ეს არის ლაზერული, ანუ დიოდის ლაზერს გვიცვლის. კი ბატონო. ესეც არის მათთვის, ვისაც უბრალოდ არ ვიცი, დროის სიმცირიდან გამომდინარე ან ბიუჯეტიდან გამომდინარე არ სურს და ვერ ახერხებს სალონში ინტენსიურ ვიზიტს, ინტერვალების დაცვას. ანუ ისეთივე ეფექტი აქვს, როგორც სალონურ ლაზერულ ეპილაციას, ეგეც აღვნიშნე. კი, აუცილებლად. სახლში ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ადგილას, ზაფხულში განსაკუთრებით ეფექტურია, იმიტომ რომ სადაც წახვალთ, შეგიძლიათ იქ ჩაიგდოთ ჩანთაში, წაიღოთ და ამოგზაუროთ თქვენთან ერთად, ისე რომ საერთოდ პროცედურა არ ჩააგდოთ და ეს ინტერვალის დაცვა არის ყველაზე მნიშვნელოვანი ზოგადად არასასურველი თმის მოშორების გზაზე. შესაბამისად, ძალიან მარტივი არის ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო ეპილაციის აპარატი მსოფლიოში, რაც კი შექმნილა არასასურველი თმის მოსაშორებლად. ასევე, ნუ უამრავი სერტიფიკატი აქვს და არის, არ ვიცი, ევროპულ და ამერიკულ ბაზარზე იყიდება ძალიან აქტიურად და ნუ იქ გაყიდვა ზოგადად პროდუქტის ძალიან რთულია და ეს ნიშნავს ავტომატურად, რომ ამ პროდუქტს გავლილი აქვს კი ყველანაირი სერტიფიცირება და კვლევები და რაც მთავარი არის უმტკივნეულო, სწრაფი და უსაფრთხო. და შედეგს დაახლოებით 3 თვეში 80%-ამდე არასასურველ თმას აშორებს, რაც ძალიან კარგი შედეგი არის, კი. ძალიან, მართლა საოცარი. მთელი ოჯახი იყენებს, ეგ არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი ბენეფიტი. ერთხელ შევიძენთ და მთელი ოჯახი გამოვიყენებთ. ამ პროდუქტზე და ზოგადად ნებისმიერ პროდუქტზე იმდენად მოხერხებული და მოქნილი გადახდის მეთოდები გვაქვს, საბანკო განვადება, ნაწილ-ნაწილ განაწილება, შიდა განვადება, შიდა განაწილება, რომ გამორიცხულია, რომ რაღაცნაირად შეძენა. და თვეში უმტკივნეულოდ და ძალიან მარტივად ყიდულობენ ჩვენი მომხმარებლები ამ პროდუქტს და იყენებს მთელი ოჯახი, მთელი ცხოვრება ფაქტობრივად. აუცილებლად უნდა შევიძინო. და ეხა მეორე, აი ეს საოცარი ნიღაბი, რომელიც დღეს ჩემთვისაც აღმოჩენა, კი, აი ეს ნიღაბი, ხა მარიამი ხა გავიკეთებ და გაჩვენებთ, აი სახლში შეგვიძლია ეს ნიღაბი გავიკეთოთ და ჩვეულებრივად გავაგრძელოთ ჩვენი საქმიანობა. ეს არის სხვადასხვა ულტრაისფერი გამოსხივება აქვს, მარიამი ხა უფრო კარგად მოგვიყვება ამაზე. ესეც არის Touch Beauty-ის ბრენდი, რომელიც არის ბრიტანული. აქვს სამი სხვადასხვა შუქის თერაპია: ლურჯი შუქი, წითელი შუქი, ყვითელი შუქი და წითელი შუქი. წითელი შუქი არის ანტიასაკობრივი ნიშნების საწინააღმდეგო, მატებს კანს ელასტიურობას, ასევე წვრილი ნაოჭებისთვის, წვრილი ხაზებისთვის არის იდეალური და ლიფტინგს უკეთებს სახის კანს. ყვითელი შუქი არის ნაწიბურებისთვის, აკნეს შემდგომი ნაწიბური ან პიგმენტური ლაქებისთვის და მესამე შუქი, ლურჯი, არის აკნეს საწინააღმდეგო, რომელიც არის მართლა ძალიან ეფექტური. ამ ზოგადად შუქის თერაპიას ბევრი დერმატოლოგი იყენებს სალონებში და ფაქტობრივად იმისი ალტერნატივა გვაქვს სახლში, რომელიც არანაირად არ გვაფერხებს, გავიკეთებთ და ჩვეულებრივად ვაგრძელებთ ნებისმიერ საქმიანობას. ანუ ამ პროცედურა რამდენი წუთიანია? 10 წუთი არის საჭირო, ავტომატურად დროის დაცვლაც არ გვჭირდება, თავისი თითიშება აპარატით. ეს საოცარი ნიღაბი მართლაც და რა. უმტკივნეულო, უსაფრთხო, ასევე კიდე ბევრს აინტერესებს ხოლმე, რადგან ეს ანათებს და გამოსხივება აქვს, მავნე არის თუ არა და აქვე აღნიშნავ, რომ საერთოდ არ არის მავნე, გამორიცხულია, რომ რაღაც ზიანი მიაყენოს, ერთადერთი რა დროსაც არ გამოიყენება, ეგ არის ჭრილობა თუ გვაქვს სახეზე, ისეთი, ნუ აი შესახორცებელი, ხო, მაგ დროს არ შეიძლება და არ არის რეკომენდებული. დანარჩენი ნებისმიერ დროს ფაქტობრივად ნებისმიერ ასაკშიც, იმიტომ რომ აკნე უფრო ადრეული ასაკიდანაც წუხებთ, ანტიასაკობრივი ბატონო, და წითელ სრუქს გამოვიყენებთ უკვე ესეთ ასაკში ქალბატონები, კი ბატონო, ესე იგი მთელი ოჯახი გამოვიყენებს ამ საოცარ ნიღაბსაც, რომელიც ფერებათაც გაქვთ, მე მგონი ეს ნიღაბები მე რამდენადაც ვიცი. სპილოსფერი, შავი და თეთრი არის ხელმისაწვდომი და მაშინვე ძალიან დიდი ჰაიპი მოყვა ამ პროდუქტს, რაც კიმ კარდაშიანმა გაიკეთა მე მგონი და სტორი დადო და არ ვიცი, მთელი ჰოლივუდი ახლა ამითი დადის. ამ ნიღაბზეა გადასული და აი ჩვენთანაც არის, შეგვიძლია შევიძინოთ ეს ნიღაბი და ესე გავაახალგაზრდავდეთ სახლიდან გაუსვლელად, რატომაც არა. გავიხალისოთ ყოველდღიურობა. კი ბატონო. და მე არ შემიძლია ხა არ გკითხოთ თქვენი საოცარი სუნამოების შესახებ, იმიტომ რომ ეხა ყველა დავტესტე და ნუ რა ვიცი, აი სასწაული სუნი აქვს, სამი სუნამო აქვს წარმოდგენილი, თუ მეტი გაქვთ თუ სამი გაქვთ, მაგრამ ძალიან ბევრი სუნამო გვაქვს, ქალების და მამაკაცებისაც, კი. ფრანგული ბრენდი არის, რაც არის ხოლმე ამ თემის გარშემო ესეთი ხშირად დასმული კითხვა არის, რომ ნამდვილად ორიგინალია თუ არა და ზოგადად ამ ბრენდს ჯეპარლის არ ყავს პატენტი კომპანია, ანუ ფიზიკურად არ პატენტდება მისი პროდუქტები, ამიტომ ნამდვილად ორიგინალია, პარფიუმები არის, რაც მთავარია და საფრანგეთში, პარიზში მზადდება ეს ნიშ კოლექცია არის, აი უფრო პარიზის ბუტიკებში გათვლილი პროდუქტები არის, არ არის მეს მარკეტზე ხელმისაწვდომი და მე მაგალითად დღეს პირველად გავიგე თქვენი სუნამოების შესახებ. და იმდენად ბიუჯეტური არის ეს სუნამოები, რომ აი მართლა წარმოუდგენელი არის, იდეალური არის სასაჩუქრედ, საკუთარი თავისთვისაც ყოველდღიური სუნამო არის რა, აი ისეთი რომ დილით რომ იპკურებ, რა მთელი დღე მართლა მიყובה ისე რომ ოფისშიც ახლა ჩვენ სულ ისე ვართ ხოლმე გამოცნობაზე ვართ, რომ აი ვის რა ასხია, სულ ტრიალებს ეს რაღაც საოცარი სურნელი ჩვენთან და ასე არის, ნუ აი ყველგან, ყველა მომხმარებელი ვინც იყენებს, ყოველთვის იწერება დადებით შეფასებებს, რომ მოლოდინს აჭარბებს მართლა იმდენად კარგი სუნამოები არის და დღეს ახლა წარმოვადგინეთ უფრო აი საშემოდგომო კუთხით, იმიტომ რომ კი, სამივე საოცარი სურნელი აქვს. დელიჩე ამბრე არის ყველაზე ბესტსელერი ამ სეზონზე და ვანილის და მუშკის არომატი აქვს. ვთქვი ხო, ძალიან ახლად გამომცხვარი გემრიელობების. ძალიან მომეწონა ეს სუნამო. შუა ხო ეს დელი. ესეც და ესეც სამივე საოცარი არომატით არის უფრო და ისეთი მხიარული სურნელი აქვს. ყველა სუნამო ზოგადად აქვს რაღაც თავისი ხასიათი, როგორც აი იმაც რომ მივიყურებ ხოლმე რაღაც იმ ხასიათზე ვდგები და როგორ აუთფიტსაც შევარჩევთ ან როგორ განწყობაზეც ვართ, იმის მიხედვით შეგვიძლია ვცვალოთ სუნამოები. ეხა კიდე ერთი შეკითხვა მაქვს, ეს სუნამოები ესე ეხა ესე ვერ გამოვიწერთ თუ არ გავტესტეთ და ტესტერები, ამიტომ უთხრათ ჩვენ მსმენელს და მაყურებელს, სად არის თქვენი მაღაზიები, რომ მოვიდნენ და სუნამო გავტესტოთ. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ნუ ონლაინ ხელმისაწვდომები ვართ და ეს ყველა მიცის მთელს საქართველოს ფარავთ და არა მარტო საქართველოს, უკვე ევროპის ბაზარზეც თავისუფლად, მე მგონი უფრო სწრაფად ჩადის ვიდრე ხანდახან თბილისში და საცობების ფონზე. და ანუ ერთხელ რომ გავტესტავთ სუნამოს, მერე უკვე შევიძენთ ონლაინ, რა თქმა უნდა. და სხვათა შორის ჩვენ და რაღაც არ ჩემთვის ძალიან მოულოდნელი იყო, ძალიან ბევრი სუნამო იყიდება სხვათა შორის ონლაინაც. ალბათ რაღაც მოულოდნელობის ეფექტი აქვს და იმდენად კარგად არის აღწერები, ნოტები ზოგადად წარმოდგენილი საიტზე. ხო, საერთოდ ძალიან კარგი საიტი გაქვთ, მეც რო შევდივარ, კი, ყველაფერი ისე არის ზედმიწევნით. განსაკუთრებით აი სასაჩუქრედ თვითონ ხასიათი არის სუნამოსი აღწერილი და ადრესატის ხასიათთან ძალიან აიგივებენ ხოლმე, რომ აი თუ მხიარული, აქტიური, აი ისეთი ყვავილები უყვარს, უკვე იციან რა აჩუქონ და ძალიან მარტივია. ფილიალებს რაც შეეხება, ამ ეტაპზე გვაქვს 4 ფილიალი. საბურთალოს City Mall-ში, გლდანის City Mall-ში, ვაკის Axis Tower-ში და ასევე წერეთელზე აკაკი წერეთლის 118 ნომერში ექსპო ჯორჯიაში გვაქვს. და აქვე ვიტყვი ჩვენ სიახლეს, ჯერ ახლა ხანს დაიდო ეს ინფორმაცია ჩვენ საიტზეც, რომ გვემატება კიდევ ერთი ფილიალი ბათუმში, Grand Mall-ში და 1 ნოემბრიდან იქნება უკვე აქტიურად. ბათუმი არის, არ ვიცი, ჩვენი სიყვარული, უამრავი მომხმარებელი გვყავს იქ და მთელი ეს წლები არის გვეხვეწებიან, რომ იქაც გავხსნათ ფილიალი და როგორც იქნა ეს ნანატრი დღეც დგება და 1 ნოემბერს გაიხსნება ჩვენი საყვარელი მომხმარებლებისთვის ახალი ფილიალი და ასევე კიდევ ერთი ფილიალი ემზადება ნოემბრის დაახლოებით 20 რიცხვში იქნება მზად. თბილისში? თბილისში იქნება ახალი პუნქტი, თუმცა ამას ჯერ სიურპრიზად დავტოვებ. ხო, დავტოვოთ სიურპრიზად, რა თქმა უნდა, და შემდეგ გადაცემაშიც რომ მოხვალთ სტუმრად ჩვენთან, უკვე გახსნის შემდეგ მოდით გავაკეთოთ კიდევ ახალი პროდუქციებით, აი მერე ვუთხრათ უკვე ბევრი სიახლე. სხვათა შორის კი. და ძალიან სასიამოვნოა, რომ აი ამ ყველაფრის შეძენა, ესეთი საოცარი პროდუქციების აპარატურის უკვე შეგვიძლია თბილისში და საქართველოსში და რა ვიცი, მთელი საქართველოს მასშტაბით და უღრმესი მადლობა მარიამ, რომ დღეს ჩვენი სტუმარი იყავით და აუცილებლად კიდევ უნდა გვეწვიოთ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ და გისურვებთ ძალიან დიდ წარმატებებს. მე აუცილებლად კიდევ მოვალ. ნოემბრი ახალი ფილიალის გახსნის შემდეგ უკვე შევ და ახალი სიახლით და სიურპრიზით მოვალ, იმიტომ რომ კიდევ ერთი სიურპრიზი გვაქვს. კი, აუცილებლად. მადლობა თქვენ. კარგად დავიმშვიდობებით თქვენს მსმენელს. დღეს სულ ეს იყო ჩემო ძვირფასო მსმენელებო, მომავალ პარასკევამდე.